დღეს საღამოს 10 საათზე. ბოლო ეს კვირაში რუსეთის 100,000-მდე მოქალაქე შემოვიდა ჩვენს ქვეყანაში. გაგიჟებულან რუსები რა ლამაზი ყოფილა საქართველოს. თან პირველად რო შემოდიან ტანკების გარეშე, უფრო აღიქვამენ სილამაზე ჩვენი ქვეყნის. ომი გინდათ ხა იმ შემთხვევაში თუ დეზერტირსი იფარებ, ომი გინდა? რა მოყესილის პროცესი. ქვეყანას ორი კარი აქვს. ეს არის ნება მართლის შემოსასვლელი რუსების გასასვლელი კი ქართლის. ჩხუბის შემდეგ სულ დალეწეს მთელი ოფისი. ერთადერთი რაც გადარჩა, ეს იყო წარწერა ოფისზე ნაციონალური მოძრაობა ზალა ერთობაში. ფიქრობ რომ ჩემს ამბავს არავინ განიცდის? ყველა თუ იჭუბეთ, ხელს ვიღა გამიწვდის. საქართველოს მთელი ქვეყანას მისია, შესრულდა მისი პრორუსული მისია. ოთხი პიროვნება შემოვიდა და უკან რაღაც დიდი სარეკლამო ტელევიზორი იყო და ჩამოხსნეს ეს ტელევიზორი და თვალი გავაყურე და მივხვდა რომ ვერ გავიგე და მაგ არ მიაქციო მაგას ყურადღებას და დაჩაზე მიაქცია. ქვეყანა რუსეთი რუსება ქართველით დაიცალა. პარასკევს 22 საათზე ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ ტელევიზიაზე.